ეს არის დღის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად რეკლამის დრო რადიო იმედზე მოგესალმებით რადიო იმედზე დღის არხი აგრძელებს მუშაობას დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ თემებზე და პირდაპირ ეთერში გვერდება ხათუნა სახაშვილი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი და ჩვენი მთავარი თემა იქნება კორონავირუსი და ვაქცინაციის პროცესი დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმებით ქალბატონ ხათუნა დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ვაქცინაციის პროცესის შესახებ და კონკრეტულად კი ბუსტერ დოზის შესახებ როგორც ვიცით საქართველოში უკვე დაიწყეს მესამე აცრის გაკეთება ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზების და რა უნდა ვიცოდეთ აი ამ პროცესის შესახებ ალბათ თავიდან უნდა განმარტოთ რა არის ვაქცინაცია შეიძლება მოკლედ ესე ვთქვათ რომ ეს არის დამატებითი დოზა ვაქცინის ამ შემთხვევაში კოვიდ ვაქცინის რომელიც კეთდება ვაქცინის პირველადი კომპლექსის დასრულებიდან გარკვეული დროის განმავლობაში რათა გაძლიერდეს იმუნური დაცვა როგორც წესი ბუსტერი კეთდება მას შემდეგ რაც იმუნიტეტი პირველადი ვაქცინაციის შემდეგ ბუნებრივად ქვეითდება და ბუსტერის მიზანია უზრუნველყოს იმუნიტეტის უფრო ხანგრძლივი შენარჩუნება. Ну, დღეისთვის ცნობილია, რომ COVID ვაქცინაციის შემდეგ იმუნიტეტი გარკვეულად იწყებს შემცირებას დაახლოებით და 6 თვის თავზე. მედგრად რეკომენდებულია, რომ განმეორებით მოხდეს აი ამ ბუსტერ დოზის მიცემა და შესაბამისად ეს წესი შემოიღო ჩვენმა ქვეყანამაც. როდესაც იძლევა რეკომენდაციას ყველა ადამიანს, ვისაც ერთხელ ჩატარებული აქვს ვაქცინაცია, ანუ სრული კომპლექსი აქვს დასრულებული, გარკვეული დროის შემდეგ ჩაიტაროს ბუსტერ ვაქცინაცია COVID საწინააღმდეგო ვაქცინებით. არსებობს თუ არა რაიმე გარკვეული ტიპის ინფორმაცია, რომლის შესახებაც აუცილებლად უნდა იცოდნენ იმ ადამიანებმა, ვისაც უწევს ამ დამატებითი დოზის გაკეთება, იმიტომ რომ ბრძანება, რომელიც გამოიცა ხო 11 ოქტომბრის თარიღდება ეს ბრძანება, აქ არის გარკვეული წინაპირობები იმისათვის, რომ თქვათ მოხდეს დამატებითი დოზის დაცრა, მაგალითად 50 წლის და უფროსი ასაკის პირებს შეუძლიათ ხო დამატებითი ტი დოზის გაკეთება, მაგრამ აქ არის ერთი მთავარი კითხვა, რომელიც აინტერესებს მოსახლეობას, აი მოქალაქეების ნაწილს, ვინც ფიქრობს, რომ უნდა ჩაიტაროს ისევ და ისევ ვაქცინაცია, თუ არის თქვათ AstraZeneca-ი აცრილი ადამიანი, იმიტომ სხვადასხვა ინტერვიუებში სხვადასხვა მოსაზრებებს ვისმენდით, ამ შემთხვევაში გავიდა 6 თვე, ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ის? ბატონო, პირველი ბრძანების პირველ სახეობის მერე კიდევ ერთხელ შეიკრიბა ექსპერტთა საბჭო, კიდევ შევიდა ცვლილებები, მოგეხსენებათ ეს სულ განვითარებადი პროცესი და სულ ახალ-ახალი ინფორმაცია შემოდის, რის მიხედვითაც უწევთ ექსპერტებს მიიღონ გადაწყვეტილება იმუნიზაციის ცვლილებების, საჭიროების და ცვლილებების შესახებ. შესაბამისად, ახლა ბრძანების ტექსტი რომელიც მე მგონი 11 ნოემბრით თარიღდება მოიცავს ესეთ ინფორმაციას, რომ ნებისმიერი პიროვნება, რომელსაც აქვს პირველადი ვაქცინაცია ჩატარებული 18-59 წლის ასაკში, შეუძლია თითქმის თავზე ჩაიტაროს ბუსტერ იმუნიზაცია ნებისმიერი სასურველი ვაქცინით, მისთვის სასურველი ვაქცინით. რა შეეხება პირებს, რომლებიც არიან 60 წლის ზევით ასაკში და ვაქცინაცია ჩატარებული ქონდა Sinopharm-ით ან Sinovac-ით, შეუძლეთ ვაქცინაცია ჩაიტარონ 3 თვის შემდგომ პერიოდში, ანუ 3 თვე თუ არის გასული პირველადი ვაქცინაციიდან. ნუ რა თქმა უნდა, 60 წლის ზევით ასაკის პირებსაც, რომელსაც აქვს ჩატარებული ვაქცინაცია სხვა ვაქცინებით, არა Sinopharm-ით, Sinovac-ით, არამედ თქვა Pfizer-ით, AstraZeneca-ით, იმიტომ რომ ჩვენთან ეს ვაქცინები არსებობდა 6 თვის შემდეგ შეუძლიათ ჩაიტარონ
ვაქცინაცია ფაიზერის შემთხვევაში ფაიზერი, ასტრაზენეკას შემთხვევაში ფაიზერი. არსებობს თუ არა რაიმე წინაპირობა, ან რას ურჩევთ? ვიცი რომ ბევრი კითხვა არსებობს ამასთან დაკავშირებით, ხომ არ ურჩევთ თქვათ აი 60 წლის ზევით ადამიანებს რაიმე დამატებითი კვლევა ხომ არ უნდა ჩაიტანონ თუ შეუძლიათ მივიდნენ და აიცრან ჩვეულებრივად, აი ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი. არასდროს არავითარი დამატებითი კვლევის ჩატარების აუცილებლობა ან საჭიროება ადამიანისთვის, რომელიც იტარებს ვაქცინაციას, ეს არის უცხო პროცედურა, რომელიც არ საჭიროებს წინას და რაიმე მაჩვენებლების განსაზღვრას მიუხედავად ადამიანის შემთხვევების მდგომარეობისა. ერთადერთი დროებითი უკუჩვენება, როდესაც იმ მომენტში არ ტარდება ვაქცინაცია, ეს არის რაიმე მწვავე დაავადება ან ქრონიკული დაავადების გამწვავება, რომელიც საჭიროებს სპეციალურ კურნალობას იმ მომენტისაც, როგორც ეს მდგომარეობა გაიგოს, მაშინვე შეიძლება ადამიანმა ჩაიტაროს ვაქცინაცია ყოველგვარი დამატებითი კვლევების ლაბორატორიული ან რა ვიცი, ექიმთან სპეციალისტთან დამატებითი ვიზიტების გარეშე, ისე რომ ეს არის უსაფრთხო პროცედურა, ადამიანებმა შეიძლება მიმართონ ამ ცალ პუნქტებს. დიახ, თან აქვე შეგვიძლია ვუთხრათ საკუთარი გამოცდილებითაც, რომ ექიმები არიან და ექიმებთანაც გადის ადამიანი კონსულტაციას, როდესაც ის მუდმივი პროცედურა და ის ადამიანები, ვინც უსტარდა მედიან, უკვე გაცნობიერებულები არიან, რომ ისინი წინასწარ გადიან კონსულტაციას ექიმთან ასტრის ჩატარებამდე. ქალბატონ ხათუნა, კიდევ ერთხელ რომ მივაწოდოთ ჩვენს მენელებს ინფორმაცია, დარეგისტრირება არის საჭირო თუ შეუძლია დაურეგისტრირებულადაც მივიდნენ თქვათ ნებისმიერ პუნქტში და ჩაიტანო ვაქცინაცია? ამჟამად ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ორივე ვერსია მუშაობს, ასე თქვა, შეუძლიათ დარეგისტრირდნენ წინასწარ ბუკინგ მოხდის გამოყენებით ან პირდაპირ მიმართონ ამ ცალ ცენტრებს, სადაც უზრუნველყოფენ მათ რეგისტრაციასაც და აცენებს. როგორ შეაფასებთ ზოგადად ვაქცინაციის პროცესს, მით უმეტეს რომ სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიებისთვის ხდება ხელმისაწვდომია ეს პროცესი, აი რა ვითარება არის დღეს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ სტატისტიკა სამწუხაროდ არ არის დამაიმედებელი. ეს იყოს აცრების ტემპი ქვეყანაში, რაც უზრუნველყოფდა ამ კოვიდის გავრცელების პროცესის უფრო სწრაფ გაუმჯობესებას და შემდგომში უფრო მეტ უსაფრთხოებას ქვეყნის მოსახლეობისათვის. დღეისთვის ხელმისაწვდომობა და პრომოცია აცრების არის, მე მგონი, საკმაოდ კარგი ქვეყანაში და კიდევ როგორც ვიცი, გარკვეულ ღონისძიებებს გეგმავს ქვეყანა იმისთვის, რომ გაიზარდოს კიდევ უფრო მეტად აცრებით მოცვა. ნუ უნდა დავიტოვოთ იმედი, რომ ჩვენი მოსახლეობა უკან არ დაიხევს და მიმართავს ვაქცინაციას, რაც გადაარჩენ საკუთარ და სხვის სიცოცხლეს. აი ჩვენ ვახსენეთ სტატისტიკა და იგივე შემთხვევების რაოდენობა არის მზარდი და აი რა რეკომენდაცია გაქვთ თქვენ, აი შეგვიძლია რაღაცა მიუმართოთ ჩვენს სმენელებს, ვინც ახლა გვისმენენ, რაი სტაბილურია შემთხვევათა რაოდენობა ქვეყანაში, ანუ მაგრამ საკმაოდ მაღალ ციფრებზე ვდგილათ, როდესაც 4-5000 შემთხვევა რეგისტრირდება ყოველდღიურად და ასე ვთქვათ, ამ სტაბილური ტემპით მივიწევთ წინ. ერთადერთ გარანტიას გვაძლევს მხოლოდ და მხოლოდ, რომ უბრალოდ ჯოგურ იმუნიტეტს გამოვიმუშავებთ ქვეყანაში ასე გადატანილი შემთხვევებით, ბევრი ჰოსპიტალიზირებული ადამიანი და ბევრი სიკვდილის ხარჯზე. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში, რომ ქვეყანა ნორმალურად დააღწიოს ამ მდგომარეობას თავი და რაც შეიძლება ჩქარა მოხდეს, ასე ვთქვათ, დაავადების შემდგომი ტალღების სიძლიერის შემცირება, ეს იქნება ვაქცინაცია. დღეს სხვა გზა არ არსებობს, ერთადერთი გზა ქვეყნის მშვიდობიანი გასვლის მეორე ნაპირზე არის აცრა. და კი ისე დავასრულებ იმით, რითაც დავიწყეთ, აი რატომ არის დამატებითი დოზის გაკეთება აუცილებელი და სასურველი? აღმოჩნდა ასე, რომ ამ იმუნიტეტს, რომელსაც და გამოიმუშავებს ადამიანი აცრის შემდეგ, არ არის ძალიან ხანგრძლივი,
იწყებს გარკვეული პერიოდის შემდეგ კლებას და როგორც ამბობენ ექსპერტები, მათ შორის ვაქცინის მწარმოებლები, რომლებიც ძალიან ასე ვთქვათ სკრუპულოზურად აკვირდებიან აი ამ იმუნიტეტის მდგრადობას, იძლევიან რეკომენდაციას, რომ დაავადების დღევანდელი გავრცელების დროს ყველაზე უკეთესი გამოსავალი არის კიდევ ერთი დამატებითი იმუნიზაცია, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არიან 60 წლის ზევით, ანუ უფრო ხანდაზმულ ასაკში, როდესაც ორგანიზმის მიერ იმუნიტეტის გამომუშავება და მერე ამ იმუნიტეტის მდგრადობის შენარჩუნება, ასე ვთქვათ, კარგ სასურველ რიცხვებზე არის ცოტა უფრო რთული და შესაბამისად სწორედ ამ ასაკის ადამიანებისთვის უპირველესი რეკომენდაციაა, რომ აუცილებლად ჩაიტარონ ჯერ პირველადი იმუნიზაცია და ვისაც ესაჭიროება, უკვე ბუსტერ იმუნიზაცია. და ქალბატონ ხათმა ჩვენ დაგვიკავშირეთ დასმენელი და მას ასეთი კითხვა, ტეტანუსის სინჯზე თუ მაქვს აქვს ანაფილაქსიური შოკის რეაქცია, ამ შემთხვევაში როგორ მოიქცეს და იგივე წინაპირობთან დაკავშირებით, ხო ჩვენ საუბრთ თუ არსებობს უკუჩნება, რომელსაც განსაკუთრებულად უნდა მიაქციონ ყურადღება ვაქცინაციის პროცესის წინ, ან სად შეუძლიათ გაიარონ მათ დამატებითი კონსულტაციები, ვიცით რომ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ამოქმედებული აქვს ხელი ხაზი, სადაც აი ესეთ კითხვებს პასუხობენ მუდმივ რეჟიმში თქვენი კოლეგები. კი ბატონო, ასეთ ხელი ხაზი არსებობს, თუმცა ეს ამ შემთხვევაში, რასაც გვეკითხება ჩვენი მსმენელი, არის წმინდა კლინიკური გადაწყვეტილება, რომელიც უნდა შეირჩეს კონკრეტული ვაქცინა ამ ადამიანის მოხმარებისთვის. ახლა შეიძლება რაიმე არაზუსტია ის, რასაც გავიმეორებ, როგორც მე მივხვდი, სავარაუდოდ ამ ადამიანს ჰქონდა ანტიტეტანოს შრატზე რეაქცია, ძიმე ალერგიული რეაქცია, როგორც გადმომეცით. ასეთ შემთხვევაში ვაქცინა რეკომენდებულია, რომ ჩატარდეს არა ინაქტივირებული ვაქცინის, რომელსაც უწერია, რომ გასარკვევი აქ შრატია თუ ვაქცინაზეა საუბარი, იმიტომ რომ ცოტა ასე თავზე ხელის აღება ჩემ მხრივ არასწორი ინფორმაციის მიწოდება გამომივა. ყოველ შემთხვევაში მივაწოდოთ ინფორმაცია, ვის მიმართოს. შრატზე რეაქცია, ნებისმიერი ვაქცინით შეიძლება ამ ადამიანისაც, თუ ეს იყო ვაქცინის წინა დოზაზე რეაქცია, ანუ ტეტანოსის საწინააღმდეგო ვაქცინის დოზაზე რეაქცია, მაშინ ინაქტივირებული ვაქცინები არ გაკეთდება და რეკომენდებულია ფაიზერის ვაქცინა. ყოველ შემთხვევაში მან უნდა გაიაროს კონსულტაცია აუცილებლად ოჯახის ექიმთან, ხო? ალბათ ეს არის იმთან. ოჯახის ექიმთან არა, პირდაპირ იმუნიზაციის ჩატარების უბანზე გავლით მერე შეუძლია გადაწყვიტოს ექიმის რეკომენდაციით, რომელ ვაქცინას ჩაიტარებს. ოღონდ ასეთ შემთხვევაში ალბათ წინასწარ რეგისტრაცია მისთვის მოუხერხებელი იქნება, რადგან რეგისტრაცია ვაქცინის არჩევანს გულისხმობს. შეუძლია მიგზანდეს ყოველგვარი რეგისტრაციის გარეშე, გაიაროს კონსულტაცია და ექიმი ურჩევს უფრო ზუსტად და აზუსტად ადგილზე, რაზე იყო ეს პირველი რეაქცია, ჩვენ რო არ ვიმკითხავთ. კი ბატონო, და აი როგორ ფიქრობთ, აი ჩვენ საუბრობდით საზოგადოების დამოკიდებულებაზე ვაქცინაციასთან დაკავშირებით, შეიცვალა თუ არა ეს დამოკიდებულება და უფრო შეინიშნება თუ არა ტენდენცია, თქვენ აღნიშნეთ, რომ კიდევ სხვადასხვა კამპანიის ჩატარებას და გამართვას გეგმავთ ამ მიმართულებით. უნდა ველოდოთ თუ არა, რომ მოიმატებს ვაქცინაციის გაკეთების ამ სახით, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება საკმაოდ ცენია, კარგი გაკვეთილი მივიღეთ, რომ ათრების გარეშე ეს პროცესი არაფრით არ შეჩერდა და იმედი მაქვს, რომ მაინც გადაწყვეტს საზოგადოება ზოგადად ვაქცინაციის სასარგებლოდ თავის ქმედებას და ალბათ მზარდი იქნება იმუნიზაციაზე მიმართულთა რაოდენობა. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიცით, რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკი გაქვთ, რომ მიაწოდეთ ჩვენს მენელებს ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ხათუნა სახაშვილი, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე, თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Реклама Истро, радио Имеце.